უწყლოდ დარჩენილი ორი სოფელი დმანისის რაიონში ვარდისუბნისა და დიდი დმანისის მოსახლეობას წლებია უკვე სასმელი წყალი არ აქვს. სახლებში შესაბამისი მილების შეყვანილია, თუმცა ადგილობრივები ამბობენ, რომ პრობლემის გადაჭრა ამ დრომდე ვერ ხერხდება. მოსაწესრიგებელია ბუნებრივი წყაროს სათავეც, რომლითაც მოსახლეობის ძირითადი ნაწილი სარგებლობს. დმანისის რაიონი წყლით სავსეა, მარაგი. ერთ ადგილას გამოის 40 წყაროს ვეძახით. აი ეს მოშევარი სუიქიდან მოვის. მაგრამ სისტემა აი მხელა ტრუბები ჩაკარეს. და არ მოვის წყალი. გეპირდებიან რომ იქნება. აი ესე წვალებაში ვარ, თხელი დღე მუშაობთ, მინდორში ვამუშავებთ, ნაკვეთებს მოვდივართ, ახლა წყალი უნდა ჩავიტანოთ, რაღაცა გავაკეთოთ, ან სადაც გავრეცხოთ, ან რაღაცა წყალი ხოც რო ყოველთვის საჭირო არის და ასე წვალებაში ვარ, ამ თხელა სოფელს ეს ერთი წყალი ნამდვილად არ აკოფნის და წვალობს ძალიან. ეკონომიურად ხმარებაზე